მსოფლიო მოქალაქე ცეკვების ფედერაცია მქონდა, სამოდელო სააგენტო მქონდა, სტუდიები მქონდა რაღაც ნიკოლოზ ბარტყულაშვილი, რომელიც მე რო დავიწყე უკვე მოგზაურობა, მე ისევ გავხდი ადამიანური. ესე ზემოდან რო ვიყავი, აი არ ვიცი, ძალიან სხვანაირი შეგრძნება იყო. ცხოვრება ძალიან მარტივია, რა უბრალოდ გემრიელად უნდა ისუნთქო, ღრმად ჩაისუნთქო, წყალი დალიო, ის რაც ისედაც გაგვაჩინია, ზეს შეხედო ხანდახან მაინც ხოლმე და ცხოვრობს ინგლისში. ისე ძალიან მსოფლიო მინდა შევცვალო უკეთესობისკენ. მსოფლიო მოქალაქე ნიკოლოზ ბარტყულაშვილი, რომელმაც უკვე მსოფლიოს 182 ქვეყანაში იმოგზაურა. რა სიახლეებია მის ცხოვრებაში და როგორ შეძლო მსოფლიო მოქალაქის სტატუსის მიღება, ჩვენი ჟურნალისტი სალომე კახეთელიძე მოგვიყვება თავისი სიუჟეტიდან. არასტანდარტული ვარ ხალხის თვალში. ესე ვარ უბრალოდ და უნდა მიმიღო სამყარო, მან არა და რა მე მგონი მიმიღო. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბედნიერად ვუძნობ თავს. არ ვიყენებ ნეგატიურ სიტყვებს რა ლაპარაკში. დავიღალე მეზარება, პრობლემას რასაც ეძახიან, მე ვეძახი სიტუაცია, რომელიც გადაწყვეტადია. მე ვარ ნიკოლოზ ბარტყულაშვილი, დედამიწიდან. ვარ დედამიწის დროით 37 წლის. ამ ეტაპზე 182 ქვეყანა მაქვს მოვლილი. პასპორტი მაქვს მსოფლიო მოქალაქის, რომლითაც უვიზოთ დავდივარ ნებისმიერ ქვეყანაში. მსოფლიო მოქალაქის პასპორტი მსოფლიოში აქვს, როგორც ვიცი, ამ ეტაპზე 93 ადამიანს. 92 ვიყავი მე, 93 იყო ანჯელინა ჯოლი. დანარჩენი რო ჩავეზია იქ ვისა აქვს ესეთი პასპორტი რა და როგორ, ძალიან ბევრი აღმოჩნდა საიდუმლო პირი. 17 წლის ასაკიდან მომეცა სახლიდან ცოტა უფრო თავისუფლება და დავიწყე ბევრი რაღაც იქ ცეკვების ფედერაცია მქონდა, სამოდელო სააგენტო მქონდა, სტუდიები მქონდა, რაღაცა კლუბებს ვამუშავებდი რაღაც და რაღაცა პერიოდში პოპულარიც ვიყავი და ცოტა თავში ავარდნილი, ანუ ეხლანდელი გადმოსახედიდან ესე უყურებ, რომ რაღაცა ძალიან თავში მქონდა ავარდნილი. შელაპარაკებასავით მომივიდა, თქვა თურქეთის ბაზარში და სიტყვაზე ვიძახი და მე რო ვეუბნებია, მე იცით ვინა ვარ რაღაც და ანუ საქართველოში ვინა ხარ, იმას საერთოდ არ აინტერესებს ხდები, იქ ვინა ხარ ხდები, ანუ ის რო გეუბნება, გად ან ხო ხდები, ანუ ისე რო გელაპარაკება, როგორც იმიტვის ხო ერთ-ერთი ჩვეულებრივი ადამიანი ხარ. მე რო დავიწყე უკვე მოგზაურობა, მე ისევ გავხდი ადამიანური. ორმხრივი ბილეთს არ ვყიდულობ ხოლმე, რა, სადღაც წავიდე და მე იქიდან აი რა უნდა ისოხნა, მე თუ მივდივარ ჩემი ქონება ცხოვრებით რა, ანუ მე ქვეყანა რო გავდივარ ხოლმე, არც მანქანას ყველაფერს ვყიდი ხოლმე საერთოდ და ისე მივდივარ ხოლმე, თუნდაც იმ 2 დღიან ტურზე შეიძლება გავიცნო ისეთი ადამიანი, ვის გამოც დავრჩები იქ და ვიცხოვრებ რაღაც პერიოდი. კომფორტის ზონიდან გასვლა მიყვარს ზოგადად, რომ განვითარდე. ან დავიწყებდი თქვა 0-დან, ანუ რო არ იცი თქვა ენა, საბუთები არ გაქვს იქაური არაფერი და 0-დან იწყებ და რაღაც ეწყობი რა, ანუ ეგ მომენტი მე მიზიდავს. ვერტფრენით მივდიოდი ჰავაის კუნძულიდან, ანუ ერთი კუნძულიდან მეორე კუნძულზე და სისარტყელა დახატა ჩემს გარშემო 360 გრადუსით და ზემოდან გადაუფრინე და ანუ ესე ყოფილა ბევრჯერ სისარტყელა ან სხვადასხვა რაღაც ადგილებში, აი ესე რომ ზემოდან და 360 გრადუსით აქედან ხატავდეს და ესე ზემოდან რო ვიყავი, აი არ ვიცი, ძალიან სხვანაირი შეგრძნება იყო. ყოფილა რომ აი ქვეყანაში ჩავსულ ვარ, არაფერი არ გამაჩნია და შეიძლება ერთ თვეში უკვე ყველაფერი მქონდეს, რაღაცა ბიზნესი, ისეს რაღაც, ანუ იღბლიანი ვარ ძალიან რა და მაგრამ როგორც კი მომენტში იმას მოვიწყობ, იმ რაღაცას ჩავეძიები, სადღაც რა მომეწურება რესურსი და ჩემთვის სტანდარტში გადადის, უკვე ფსიქოლოგიურად ამ სიტყვას არ ვიყენებ ხოლმე საერთოდ, მაგრამ ვიღლები. ძალიან მიყვარს თბილისი. ეს არის ჩემი სამშობლო, სადაც ცოტათიც რო უახლოვდები ხოლმე, უკვე აი მეზობელ ქვეყანაში რო შევდივარ ხოლმე, უკვე თურქეთში რო შევდივარ ხოლმე, მგონია რომ უკვე ახლოსა ვარ და აი რომ მაჟრიალეს. რაღაც სხვა მაგნიტიზმი აქვს რა ჩემთვის. ქართული ყველაფერი მომწონს. როდესაც ჩამოვდივარ ხოლმე, საერთოდ ძვირფასი ადამიანები ძალიან ბევრი მყავს და უბრალოდ ეხლანდელი ცხოვრება ცოტა ნენე რაღაცით შეიცვალა, ბევრი ადამიანი სხვა ქვეყანაშია, დედა ცხოვრობს ინგლისში. ისე აქ რომ მოვდიოდი, გამოვიარე ინგლისში და ერთი დღით ვესტუმრე ვნახე. საქართველოში უბრალოდ ნაკლები ნათესავები დამჩნენ უკვე, მაგრამ ვისკენაც გული ძალიან მიმიწევს ხოლმე ყოველთვის, ეხლა დაგპატიჟებთ რომ ერთად წავიდეთ და ვნახოთ ჩემი ბიცოლა. ცხოვრება ძალიან მარტივია, რა უბრალოდ გემრიელად უნდა ისუნთქო, ღრმად ჩაისუნთქო, წყალი დალიო, ის რაც ისედაც გაგვაჩინია, ზეს შეხედო ხანდახან მაინც ხოლმე და ეგ არის რა.
მიახლოებით, ანუ შორიგზა დაგეგმილი მაქვს თავისთავად, რომ სოფლიო მინდა შევცვალო უკეთესობისკენ. ძირითადი ორი მიმართულება მაქვს, ეს არის ჯანმრთელი ცხოვრების წესით ცხოვრება და ზრდილობიანი წესით ცხოვრება რა. და ამ მიზნისკენ მივდივარ, უბრალოდ სხვადასხვა კუთხით. ძალიან ვტკბები ჩემი თავით. ძალიან ვტკბები იმის აზრითაც, რომ ჩემი თავი კი არა მოვწურე, აი ვიპოვე და ეგ დამთავრდა, არა, პირიქით, რომ ყოველდღე ახალ-ახალს და ახალ-ახალ ვერსიას უყურებ ჩემი თავისას.